მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და ლევანი დაგვიბრუნდით ჰარდქორის მეოთხე ეპიზოდით. მოგესალმებით მეც, დავბრუნდით კიდევ ერთი ჰარდქორით. დღეს ესე იგი, ნუ წინა ეპიზოდში ავაშენეთ ესე დიდი სახლი, ძალიან ლამაზი გამოვიდა და ეხლა მოდი კიდევ ერთხელ დაგათვალიერებინებთ. და მერე უკვე წავალთ ქეივში. ძალიან, საერთოდ არ წავსულვართ ქეივში მოკლედ და დღეს ვაპირებთ წასვლას. ხო, თან აი გამოფხავერება მოყვება ხოლმე ჰარდქორს. ხო, და მაგიტო აგრძელებს. უფრო უცებ გადავიღეთ შემდეგი, მაგიტო. ხან ბევრი ნახვები აქვს. აი ეს ყველა ოთახები ნახოთ კიდევ ერთხელ ეს აქით რაღაცა. ნუ აქეთ არის, ეს არის ჩვენი ოთახები აქ. ეს არის ჩემი ოთახი, ეს არის ლევანის ოთახი. ნუ ვაკეთებთ საერთო ოთახს, მაგრამ მერე ესე ჯობია თქო. ესე გავაკეთეთ. ხო. აქეთ არის ფურნესის ოთახი, ფურნესის. ხო, აქეთ არის ფურნეისების ოთახი აქ. სკივი აქ ბლასტ ფურნეისებს დავამატებთ შემდეგზე. აქ ეხლა კინები გვჭირდება თორე დავამატებთ. აქ ჩვეულებრივი ფურნეისები და იქეთ გვაქვს ჩესტების ოთახი აქ. ნელ-ნელა გადავავსებთ სულ მთლიანად. აუ, ღამე არის ვართ. და მოდი ეხლა დავიძინოთ და მერე უკვე დავკრაფტოთ წერაქვები რაღაცები და წავიდეთ. ეგ არის 6 წერაქვი მაქვს ქვის. ხო, მეც 6 მაქვს. კინის კიდე. კაი, აჰა, ეგ არის. მოდი ეხლა გადავამატოთ აქეთ. ავიღოთ ქეივში ხეები, დაგვჭირდება. ხო. და ქოულები კიდე, ხო? კაი, ხეები არ გვაქვს, იმიტომ რომ მოვტეხოთ და დაგვიბრუნდებით უკვე ქეივიდან. უკვე ქეივში რო ჩავალთ დაგიბრუნდებით. A few moments later. მეგობრებო, დაგიბრუნდით, აი ჩამოვედით, ესე დიდი გამოქვაბული გვაქვს, დიდი გამოქვაბულში ჩამოვედით და აბა ვნახოთ ეხლა აქ რა ხდება. აი ეს წერაქვი არის, რკინის წერაქვი. ხო, ეს კოორდინატები შევინახათ და აბა ეხლა ვნახოთ, აბა როგორი ქეივია ეს. ვიცი. რა დიდი გამოქვაბულია, მაგრამ რაღაცა თითქოს არ არის, ხო? რკინები არის, მაგრამ ბევრი მაგას ვიტყვი. ხო. უკვე მე ბევრი პოვი საკმაოდ. აი, მოკლედ ეხლა ძალიან ფრთხილად ვიქნებით და ძალიან ეხლა არმორიც გვაქვს და არ გაგვიჭირდება. ნუ ეხლა თუ არ დაგვესევა მთელი ის ქეივი. ისე მოიცა ხო, მოდი ვიპოვე რაღაცა. ხო, აი ქანა აუ, მაინშაფტი ვიპოვე და ჩემს ვხედავ უკვე. აუ, კიდე მაინშაფტი. მოკლედ მაინშაფტნების ის ვიპოვეთ რა. აუ, სპაუნერი არის აქ მობებს, რა ვქნა ეხა? ავტეხო. იშველე! ვაიმე ჩემი! მოდი ბიჭო, ორი გულნახევარი, გულნახევარი. მოვდივარ. ვახ. მე გადავრჩი, ვაიმე, ვაიმე, კაჩი, კაჩი. უფ, კიდევ მე მაინც წამოვალ, ერთად რო ვიყოთ ჯობია. აბა ვიცი ჩემი. ოპა, რკინა ვნახე. პედარში? აი კი მოვდიოდი. სად აბა? აი, შენს ქვემოთ ვარ? დავბრუნდით. მოდი ესე დავადოთ ესენი რომ ახლა არ მიგვაკლან მათმა. აბა აქეთ რა ხდება? ოპა, აი არმორიც, სკინები, კარგია. ოპა, golden apple. Golden apple, ოკეი. Nice. აი, ნახე სად არის რას ნახე. უი, ეს რო ვაფშე ვერ დავინახე. ზევით ყოფილა. ო, ეხა აქ ფრთხილად, უაი, იქ რკინებია. მივიდით მაგ. კი, აუ, აქ ნახე რა, მთლიანად სასავარდნებია პროსტო. რკინები სად დავინახე? აი, შენთან არის, აი მეცა. აი ქვევით არის, ხო. აბა რა ხდება? მოტეხი. აჰა. მოდი ეხა რომელი მხრიდან დავიწყოთ? აა, სულ ერთ წამო ესე, აბა. კაი, აბა, წავიდეთ აბა მაგით. რკინა, აუ, რამდენი რკინა? დღეს მეგობრებო, ცოტა დიდი ვიდეო გვექნება, იმიტომ რომ ქეივში დავდივართ და საინტერესოა ეხა ქეივში. ვა, აუ, დაიმონდები თუ იყო. ვა, ვაიმე! No! ჩო, მე მგონი მოარ არა და აი, არა და ვიგრძენი რა, რას რაღაც იყო უკან. ხო. ნუ ბევრი რაღაც ამოიჭრა მაინც, მაგრამ მაინც დიდხნიანი გამოვა შედარებით, იმიტომ რომ რაღაცები ბევრი საინტერესო რაღაცები მოხდება, გული მიგრძნობს, იმიტომ დიდი ქეივია ძალიან. აბა, ქვევით უკვე დიფლეითებია. ოპა, ოპა, ლაპისი. უკვე დაბალ სიმაღლეზე ჩავდივართ, ძალიან კაი. კიდე რკინა, კაია. კიდეა? ა, კიდეა. ვახ. აუ, და ეს ეხა ფარს ვერანაირად ვერ მომიხსნი რა. იმიტომ რომ თორე მაგარ მიშლის ხელს. ანუ მიშლის ის მინდა თორჩები კი არა სინათლე მინდა. მაგიტო მოდიხოთ ეხა ესა. კიდე რკინები ძალიან კაი. აბა ვნახოთ კიდე რა ხდება. აქეთ უკვე მე მგონი აქეთ დამთავრდა. აქეთ აუ ზევით. არის. აბა აბა ზევით წავიდეთ. ოპა, ოპა, ე გურამ. გური. გამოვდივარ. რამდენია? კიდევ ხედავ იქით. აბა ახლა აქეთ წყალს გავუყვეთ, აბა. თუ აქეთ წავიდეთ, კაი, წამოაკეთე. წავა ზევით აქ რაღაცეები. ისე ქვევით რო ოპ, აქ ქოფერები არ კინე მეგონა. ჩავიდეთ. სკელეტონები იმენა მილიონი მეტრის მოშორებით, მაგრამ ის დამინახავთ, ხო ვიცი. რა არის? არ ზომბი არა, არაფერი არ არის, რა უგედურება. ვა, ხაი ზომბი. აბა ბიჭო, რაღაც უკან ის რა ქვია? სკელეტონი. ზომბი. აუ მაგარი გამიჭირდა. აბა კიდე. ავდახოთ ეს. აბა აქეთ რა ხდება? აბა აქეთ წავიდეთ, რაღაც დიდი ჩასასვლელია. აბა აქ რა არის? ოპა, ლაპის ლაზულები. კიდე რკინები. იქ ლაპის ლაზულები ვნახე. სად არის ზომბი? ვახ! მე მაქვს მოკლედ ჩემი სერვერი რა. ესე სოლო სერვერი მაინკრაფტის და ფერმა ცხოველების ამფეცქა ოთხჯერ მართლა ოღონდ. და მეშინია უკვე ფერები. აუ თავიდან ნუ ყველაზე საშიშია ეხა ჰარდქორში. გოლდები ვნახე. მოდი მოვტეხოთ ეხა გოლდები. აი ერთ ცალი იყო. აი ის რა გადავაგდოთ. ეს გადავაგდოთ. ეგ არის. ლაპისებიც ბლომად არის. და მე მგონი ცოტა ხანში დაიმოცვიპოვე ალბათ. კი, ცოტა ხანში ვიპოვით უკვე. მოდი. ლავას მე წყალს დავასხამ. ქოულები მოვტეხოთ. ხო. ვახ, ბარიან! ვაიმე? ვაიმე? ბარიანი ზომბია? ბარიანი ზომბი და სკელეტონი მესროლა პლუს და. აი ამოვეფარე ხა კედელს მოს. ოპტი, ოპტი, ოპტი. ეგ არის მოგარი ძალიან კაი. აუ კიდე მოვიდა ის დედა. აუ ზომბი და ბობა და ის სკელეტონი ყველაფერი აქ. ოპა, ბარი არ მქონდა ხა მაგ. ძალიან კაი. აუ გატეხილი რაც მინდა. მომდევს. გატეხილი რაც მინდა. ძალიან კაი. კაი, გადავრჩით მეგობრებო, ეს კაია. ო, აქ კრიპერი მოდიოდა და კიდევ კაი. ვა, აუ რესტონი მეგონა კრიპერი მეთქი ისე გაინთო რა ჩემს უკან რაღაც და მეთქი რა ხდი. აქ არის იმისიც. აი მოდი ვაფშე რატო რო არ არის? რა არის? ო, იქნება ეხა რაღაც დაბალი ერთი რომელიმე იმდენი ჩასასვლელია და ეხა ერთი რომელიმე ძალიან დაბლად ჩავა და იქ იქნება რა. აბა, ოპა, აი მე მივედი მანდ, აუ რა მხელა. სიმაღლე -11, ცოტასა და ესე ეგრევე ჩასვლა არ მინდა, იმიტომ რომ რა მხელა არის ჩემი. აქ უეჭველ უნდა მოხვიდე შენ. ლავა ფული არ არის, მაგრამ ლავებია ბევრი. კონდე მოწერე და მოდივარ. მეგობრებო, დაგიბრუნდით ეხლა გადავწყვიტეთ რომ გამოვიკლო ეხლა ლევანი ძალიან ბევრი რაღაც ნახა და ვერ წამოვა იქედან ჯერ ცოტა ხანში ჩამოვა. აი ახლა აქ რაღაც კაიად ოპა დაიმონდი მეგობრებო. ოპა ჩვენი პირველი დაიმონდი. აბა ვნახოთ რამდენია. ოპა, ოპა, ოპა. რამდენია აბა? მოიცა, სად გადავაგდო? 3, 4, მოიცა, 4 და 5 დაიმონდი. ძალიან კაი. ია. ძალიან კაი, ეს არის მეგონი რომ ჩვენი პირველი დაიმონდი. აი ხო ვთქვი ხა რაღაცა კაი ადგილი არ ითქო და აბა აქეთ ჩავიდეთ. აბა ვნახოთ. ამ ქევს, ეს ქევი უნდა გავაუბედუროთ. ყველაფერი უნდა ავიღოთ ვაფშე, რაც კაია. თან ქევში პირველად ჩავედით, აქამდე არ ჩავსულვართ. ჯერ სახლი რაღაცეები რო ქონდა. საჭირო იყო ეს და მაგიტო. ნახოთ. ოპა, კიდე დაიმონდი მეგობრებო. Nice. ვა. ოპა, ძალიან კაი, აბა ნახოთ რამდენია. 1 2 3 4 5, ოპა, 10 დაიმონდი გვაქვს. ვა. ძალიან კაი, აბა აქ ეს წავიდე. კიდევ კაი რომ აქეთ წამოვედი. აჰა. აუ, ხმალი გაქვს ჩემთვის? აა, აუ, კი მაქვს, არ მომიცია, უფ. რომ მოხვა მოგცე. კი, არ მჭირდება ნორმალურად. ხო, არ მომიცია. აუ, აქ ნახეთ მეგობრებო, რა ცუდი ის არის. წყალი უნდა დავუსხა აქ უეჭველი. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით, ნახეთ დაიმონდები კიდე რედსტოუნი და რკინებია აქ კიდე. მოდი პირველ რიგში დაიმონდი მოვტეხოთ, ერთი ცალი იყო, არა უშავს, მაინც კაია. კიდე მოვტეხოთ რედსტოუნები, რედსტოუნებს ერთ სტაკს წავიღებ, რა მეტი არ გამოგვადგება. არაფრად. სამი კოორდინატი ვარ. ყველა ვარ, ხა? კაი, მოვტეხოთ ახლა ესენი. აი, მოვალ ხა მაგ მანდ სადაც ეგ კოორდინატები გედან, სადაც დაგიწერე შკო. აქ კოორდინატებზე. კაი, აბა აქ რა არის და მოვალ ხავე. ო, ამაცილა მაგარია. ვაიმე, კრიპერია მთავარი. ოთხი გული, ოთხი გული. ნახევარი გული, ნახევარი გული. არა, ჩი? კი. ვაიძე, ვაიძე, შევიდე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. საიდან მესროდა ის დამპალი სკელეტონი ეს? ო, იცი რა, კაჩი არ გამოხვიდე მაგ. ხა, ავიმატებ უცებ HP-ს, მოიცა. ნახევარ გულზე ვიყავი და იმ რაზვალა სკელეტონმა კიდევ კაი ამაცილა. ოხ, ა მართლა იმენა მარტყავა და ამაცილა ტყვია, სად გადავრჩი? ვარდენი მოდიოდა. ოპა, კიდე სკელეტონი, კი არა და კრიპერი რა იყო ჩემი კა. აფეთქი კრიპერი. კაი ხარ? აუ ხმა მე გავიგე აქ ე. ოპა, ესე იგი ახლოს ხარ. ახლოს ხარ. ბიჭო. მოკვდი, ავკენწლე სკელეტონი. ეგრე. 68-ზე ვარ და 94-ზე უნდა მოვიდე. კაი. წამოვალ ხა მეც მე. ოპა, კიდე ეხლა მანდ იყავ. ოპა, დაიმონდი. ოპა, ლევონი მოციპო, ძალიან კაი. Yeah, boy. კიდე ადგილია მაქვს. კიდე ბევრი იქნება, ესე მგონია, რაღაც კაი ქევებია და. ვერ დავიჭირე ეს დაიმონდი, კაცო, რა უბედურებაა. კიდე დაიმონდი, ოპა. ბიჭო, რამდენია ჩემ? მეც დაიმონდი ვნახე, ოპა. ძალიან კაი. აუ, მე ერთი ცალი ვნახე. 12 მაქვს ეხლა. ეხლა მაქვს 6, ორი ერთად ეგ მაქვს. ოპა, 18 დაიმონდი გვაქვს ჯამში. სადაც დაგინახე, მე იქ იქ მოიცა კაცი. სადა 73-ზე ვარ ამ წამს, მოიცა და სიმაღლე ცოტა დაბლა ვარ კიდე, ამოვალ მე იქ. აი, წამოვალ ხა ერთ საათია წამოვალ ხა ცოტა ხემდე. ა შენ იყავ სადაც რომ აღარ დავიპაროთ. ხო, ახლა დავბრუნდები შენთან. შენთან რა იმ კოორდინატებზე სადაც რაც მოგწერე, მაგაზე მოვალ. მეგობრებო, დაგიბრუნდით, აი მოვიდა ლევანი და ეხლა აბა წავალთ იქეთ. ეხლა აქ რაღაცები მოვტეხე, მაგრამ აი აგერ იყო სკელეტონი, აი ეს ის არის რო აგდი ეგრე. მაგ. კალაკი ნახა. რა უნდა? ოპა. ჩემი ხალი დააგდე. უფ. მოვკალი გინახა. გავაკეთოთ ერთი ხმალი, გავაკეთო რა და ის ორი გაფუჭებული მქონდა ერთი და მივუმატე, ეხლა სულ მთლიანი ხმალი მაქვს. ეხლავე აი იმას ვნახავ, ოქ ბევრი გოლდები ვნახე და მოვალხავე. მიდი, მიდი, აუ კიდეა. ეგ არის. აუ კიდეა, ჩ რა იყო? ეს რა ბლოკი არის? აა ეს არის 9 რკინის ისა, 9 რკინის როუ ბლოკია რკინის. ეს არის 9. კიდე კაი მithხარ. ო, 9 ცალია ეს, ხო? კი. 9 ცალი. დავტოვე. ეხლა მაქვს 53 რკინა. აბა აქეთ რა ხდება? და 33. ძალიან კაი. ოპა, რაღაც შესასვლელი ვნახე. ოპალა. მოიცა, აქ ვნახავ მეორე მხარეს. მოდი აბა აქეთ. აა, აქ კაი ყავნად. ოპა, მოდი ობსიდიანები მოვტეხოთ, ბევრი არის. აუ, მე დამოწრაფი ვარ. აუ, ეხა მოვედით ამ ადგილას. აა, ჩვენს ადგილას დავბრუნდით. იქ, სადაც ვიყავით, მე მგონი. ხო, ესა წრაფ გვაქვს დაიმონდის? დავკრაფტავ. აქ დაიმონდები მაქვს ბევრი და. აქ სკელეტონია, ხო? არა. აა, მე აქ ნახე, რაც სულაც იყო აქ, აი აქ მე დავასხი წყალი. აქ იყო იმენა ლავა და ჩავარდებოდით კინაღამ. მაგიტო დავდე აქ ლავა კი არა, წყალი დავასხი და. ბალე, ერთი 35 23. ხო, დაგვჭირდება. გავაკეთოთ დაიმონდის წერაქვი, აგერ არის? კაი, აქედან წავიდე აბა. ამ დაღრაფდე უკვე? კაია. ხო. მეგობრებო, დაგვიბრუნდით, აი 15 ობსიდიანი გვაქვს. ეხლა აქ რაღაც ლავებს, ფუ, ლავებს მეთქი და რკინებს ვწვავთ და რომ მოვიგეთ. მოდი ავიღოთ ეხლა ესენი და გავაგრძელოთ. ხო თუ დავალოდოთ ამის მოწვას. ესენი გამოიწვავს, მაგრამ რა ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი. მოდი არ გვინდა არ დავალოდოთ რა. შენ რამდენი დაიმონდი გაქვს? მე მაქვს 9 დაიმონდი. მეგობრებო, დაგვიბრუნდით, აი დაიმონდი ვიპოვე აქ. იქეთ გამოვედით. ლევანი მოკლედ ავიდა სახლში და რაღაცებს მე თავისუფლად. ხო, ადის და რაღაცებს აიტანს და ეხლა მე დავრჩი კეივში. ცოტა ფრთხილად უნდა ვიყო ეხლა. კიდე რაღაცებს ავიტან. აგერ ორი დაიმონდი ვიპოვე კიდე, ეხლა ყველაფერი მივეცი მოკლედ ლევანის, რაც იყო, დაიმონდები და საერთოდ ყველაფერი, ეხლა კიდე ორი ვიპოვე. ოპა, კიდე ოქროები აგერ, ძალიან კაი. ავიღოთ ოქროები, ეხლა აგერ არის და დაიმონდები მეთქი და რკინები ძალიან ბევრი. აუ, რკინის წერაღს ვიყენებ ეხლა. ხალი? ოხ. სელი ზომბი. ვა, ხმლიანი ზომბი. ოიმე. ოიმე. აუ, მოვკვდი უეჭველი. ფრთხილად. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით, კინაღა მოვკვდი კიდე, როგორც დაინახეთ, სერვერიდან გავედი. ხო და ისეთი ლაიფჰაკი არის მეგობრებო, ვინც არ იცით, ოღონდ სერვერებში მარტო ისე ჰარდქორი ვისაც გაქვთ, იქ არ გამოვა. ანუ თუ კვდებით, შეგიძლიათ გახვიდეთ რა და უნდა დაელოდოთ ოდის წავლენ ხა მობები, იმედია მოასწრებთ ხა. მოასწრებთ და იმედი უნდა გაგიმართლოთ, ოღონდ თუ არ წავლენ, всё. ეს ახლა ჩეთერობა არც გამოდის რა, იმიტომ რომ უბრალოდ მოგიყევით ამაზე მაგარი გადავრჩი. აქეთ ზომბი იყო ხმლიანი, იქეთ სკელეტონი. ეს მინდა რვა ჯერ, კიდე გამოყვეს რვა ჯერი მინდა, ორი მინდა. ხო, ერთხელ ლევანი მე ეხლა კრიპერი დამახტა, ეხლა ეს გამორთული რო ქონდა, კიდე აი ფარი გამოიყენეთ, რო კვდებოდი. მაგამდე კიდე ისე ორ გულზე იყო, მობები კლავდნენ ლევანის, მეც კინაღა მოვკვდი წეღან. ეს იყო რა ქვია, მეც ნახევარ გულზე ვიყავი, სკელეტონი მესროდა საიდანღაც და ამაცილა. ბოლო ტყვია, იმენა სასიკვდილო ტყვია იყო და ამაცილა. იმიტომ რომ გვიმართლებს. ხო, მაგარი გაგვიმართლა, აი მაგარი. აი შენ ჩამოხდები ქვევით დამინახავ ალბათ მე იქ. იმენა გხედავ ალბათ რას აკეთებ ვაფშე ყველა. აა ჩემ ზემით. აა, ჩემ ზემით ხარ? აა, ჩემს ქვემოთ ხარ? აი, მოიცა მეგონი? აი, ხედავ. ხო, აი შეხა ჩაიკუზე შენ. ხო, ეხა ჩამოვედი შენ. მოვალ ხარ მეცა? აი, აქეთ რა ხდება? აა ო, კრიპერი, ლავა, ყველაფერი. პრობლემი გავიარო. კრიპერი. ბახან, ეგ არის. ხო, ხან დაიმალე ხოლმე არ მოსინე და იშველი. ხო, ხანდახან ვერ ვასწრებ. ხანდახან ვერ ვასწრებ და ეგ არის. აუ, რკინების იმენა. აუ, რამდენია? What the fuck? Years later. მე ამდენი რკინა მართლა არ მინახია. კიდე არის ჩემი. 62 რკინა მოვტეხე ერთ ადგილას. კიდე არის. ო, დაიმონდები ზემოთ, ე! რა იყო, სადა ხარ ამოსული? რა, რაღაცა იმენა ჩეთერობა ადგილას რა არის? კაი, აბა დაიმონდები. აუფ, აუფ, ბევრია, აუფ, ავიდე, ჯობია. ხა იფიქრებს ისა ჩვენ დავდით მეგონი ეგენი მანდ. ხო, ეგრე იფიქრებს, მაგრამ არა, არ ვჩეთებ ჰარდკორ. აუ. Oh my god! ვერანაირად ვერ ვიჩეთებთ. 10 დაიმონდი მაქვს. ანუ გვაქვს რამდენი? 30, ხო? ხო. მე ნუ დიდრები ვარ. 30 დაიმონდი გვაქვს უკვე მეგობრებო. ოხ, არ ჩავარდე აქ. გაგვიმართლა ასევე, ნუ კარგადაც ფრთხილადაც ვთამაშობ და ასევე გაგვიმართლა კიდევაც. ეხლა რამდენჯერაც გადავრჩით, რავი. სტაკი და ორი სტაკი და 6 რკინა. აა, ამოვედი ეგ არის ზემით. აა, დედამიწას დავრუნე როგორც იქნა. კიდე რკინები ვიპოვე, ეხლა აქეთ წამოვედი. აუ, რამდენია? აი, მიმენა. რკინები, ჯეკპოტი რა, ჯეკპოტ. ეგ არის, სახლში მოვედი. ძალიან კაი. აქ გამოვიყვე, რომ გამოიყურება უკვე. ორი სტაკი და 37 დაიმონდი, ფუ დაიმონდი, ანუ დაიმონდი რომ მქონდეს არ მჭირს. რკინა მაქვს, აბა აქეთ რა, აბა კიდე რკინა აგერ. ვაიმე რა არის, რა ბიომი არის ეს? სარკინეთი. აი. სარკინეთი არის იმენა. აი, ძალიან ჩემი რაღაცა მჭირდება. ამდენი რკინა ცხოვრებაში არ მიპოვია ერთ ადგილას, ნუ ერთ კეივში. ნა, უახ. ვაიმე, ბეიბი ზომბი. აუ! ვოკალი, ვაი, ვაი, ორ დაწვაში ვოკალი რა იყო? მკვდარი იყო. უჭორი ლავაში იყო ჩავარდნილი. არ სადმე. მკვდარი იყო ნახევრად. ოპა, კიდე რკინის როუ ბლოკი, რო. აა, ნახე რამდენი სვა. სამი სტაკი მაქვს ჩათვალე. ოპა, აი, ბეიბი ზომბი. ამოდი, მალე, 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 ამოდი თორე. ძალიან გავათამამდე იქ რაღაც. აუ, რას მოდი რა მომკალი, ან მე მოკლავ რა. всё, მკვდარია, აბა აქ ჩავიდეთ, რა დარჩა. ნუ აქ ვიყავი, რამდენჯერ უნდა მოვიდე. კაი, აბა იქეთ კიდე გავიდეთ, იქეთ რაღაცა. აი დავბრუნდი ამ ადგილას, ხო? ჩვენი ობსიდიანების ადგილას დავბრუნდი. გაენჩანთებულ ბოუიანი ისა, სკელეტონი, ვაიმე. ამოდი, მგონი, მალე ამოდი მაგ თორე თუ არ დამთავრდება. მოვკალი კიდევ. აბა ნახავ რაღაცას. კი თუ არის, თუ არა და ამ ავალზევით. ნუ ან ან დაგიბრუნდებით როცა სახლში ავალ, ან რაღაცა ისიც საინტერესოს თუ იპოვებ. მოკლედ მეგობრებო დაგიბრუნდით. ესე იგი ამოვედი ხა ქეივიდან, ლევანი უკვე სახლში, ეხა მეც წავალ. და მოკლედ კაი ის გამოვიდა, ესე ვთქვათ, ქეივის ჩასვლა. ძალიან ბევრი რაღაცა ვიპოვეთ. მოკლედ გავაუბედურეთ ქეივი. დაიმონდები ვიპოვეთ, რკინა ტონა ვიპოვეთ და რა ვიცი, სასწაულად ბევრი რაღაც ვიპოვეთ. ოპა, სახლთან იყო, იმენა სახლთან. მოვედი მეგობრებო, აი სახლი, ჩვენი საყვარელი სახლი, სინათლე, ვაიმე რა კაია. აა, სახლი რა კაია. მოვედით, მოდი ხა ჩავალაგოთ დაიმონდები. აა, უი, შენ ოთახში რატო შემოვდივარ. დავწვეთ. ცხოველების ქარა გადმოყარე ყველაფერი ვაფშე. წგაპ, წგაპ. მე სამი სტაკი რკინა მაქვს და ეხა ამებსაც გამოვწვავთ. მოდი მოგცე ესე იგენიც. გრაფ, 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 გრაფ. უფ, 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 გრაფ. გენაცვალ, გენაცვალ. ი ძალიან ბევრი რკინა ვიპოვეთ. ეს არ ჩაეტევა მგონი აქ. აი ობსიდიანებიც გვაქვს და გავაკეთოთ დღევანდელ, მოდი შემდეგ ვიდეოში გავაკეთოთ პორტალი და ეს ენჩანტმენტ ტეიბლი. ესე ჯობია. ეხა ამოვიღე რკინები და ბლასტ ფურნეისები შევუბეროთ. ხუთი სტაკი რკინა გვექნება ეხა, ნუ ცოტა დაგვაკლდება, იმიტომ რაღაცა შო დაგვკრაფტოთ. მოდი აბა. Blast furnace. ეტო ისე მე ხუთი. всё, მართლა ზუსტად ხუთი დაიკრაფტა. დავოთ აბა. აა, ერთი ცალი გვინდა კიდე ის შეივსოს. ეგ არის გავაკეთე. მოდი დავდგათ ეხა ესეც. აბა ეხა დამკარგა რკინა ვაფშე. აი და ეხა ვაფშე აი ამ რკინა შეხედე უყურე. აჰა, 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 აჰა. ოჰოი. სამი, ოთხი სტაკი და 25. ეს blast furnace-ები რო დავკრაფტეთ, რა ქვია, დაგვეხარჯა ცოტა. კაი, მოდი ხა ჩავალაგოთ ეს რკინები. მოდი ესე დავალაგოთ, აი ესე. ესე. ვახ. გოლდებიც კიდე გამოვწვავ მე. ხო, გოლდებიც გამოვწვეთ. ამოვზიდეთ. აი რა კაი ქეივი მიპოვია. კიდევ კაი კოორდინატები ჩავიწერე კიდევ კაი. შევაჯამოთ. აქ გვაქვს 33 დაიმონდი ვიპოვეთ, ნუ 36 ჯამში ერთი წერაქვი დავკრაფტეთ ობსიდიანებისთვის. რკინები ბევრი გვაქვს ძალიან, აი როგორც ხედავთ, ხუთი სტაკი გვაქვს, ხუთ სტაკ ნახევარი გვაქვს. ლაპის ლაზულები გვაქვს ორი სტაკი, ნუ ერთი სტაკი რედსტოუნი არ მოვტეხეთ და გვაქვს გოლდები 37. ნუ აქ გვაქვს რაღაც წერაქვები, რაღაც იარაღები, პროსტა აქ ბლოკები, პროსტა დავალაგეთ აქ რაღაცეები. და აქ დევს ობსიდიანები, აი აქ რო დაიმახსოვრო შენც, აი ეგრე. 15 ცალი. და ასე შემდეგ, რა, მგონი ყველაფერი ძალიან მაგარი ეპიზოდი გამოვიდა, ცოტა დიდი ვიდეო იყო შედარებით, იმიტომ რომ ნუ ყველაფერი მნიშვნელოვანი იყო იქ. და მეგობრებო, თუ იმედია მოგვეწონათ ვიდეო, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ არხი, ვიდეოც რო დაალაიქოთ და ზარის გულაკიც რო გააქტიუროთ. აბა, ნახვამდის.